Mă gândesc absolut documentul masalas. 80 milioane de gamoqopili Gurjanis raionse shidagzebis chenebobas. Da gakharjo. 2012 წელს ჯერ არ დამთავრე. ყველა ადამიანებს სხვადასხვა აზრი აქვს და მე მინდა ჩემი აზრი გითხრათ. Მე მინდა ქვეყანა იყოს მშვიდობიანი. Მე მინდა რომ საქართველოსათვის გულივისაც შეჭდება პოზიცია იქნება თუ ოპოზიცია იქნება. Ორივე მხარე ქართველები არიან, ორივე მხარე საქართველოს შვილები არიან და ურჩევიათ თუ ყველას ხელი ხელ ჩაკიდებულებმა, მაგრად ჩავლონ ხელი ერთმანეთს და საერთო მტერს ერთად ებრძოლონ, რომ საერთო მტერი კარგად და ლაზათიანად გემრიელად დაამართონ. მუშაობენ. გადაღებას მიმისვით, სადა დადეგ იგი და გადაღებას. ამას ხელფასი უნდა, მუშაობა აცალონ ამ ხალხს, რომელსაც ნორმალური ცხოვრება უნდა და იმანაც მიშაობს. ამას არა აქვს. რატომ არ არის გაინტერესებული? ბანდა ორგანიზებული ქვეყანა არ არის და იმიტომ არ არის. Ai șenii stane biari în sufoc. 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 Ai șenii stane Ce-mi șus gepicebi, șus de tore bagatin, argina, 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 Problema ყველგან ერთი და იგივეა. Ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა ის გახლავთ, რომ ინფორმაცია არა აქვთ სოფლებში და თუ აქვთ რაღაცა ისეთი რაღაცა ზღაპრის პატარა ისინი სიუჟეტებს ყვებიან განსაცუფრებელს. Მაგრამ აი სწორი მითო დავდივართ და ხვდებით ზოგან ცირე რაოდენობის ხალხს, ზოგან დიდი რაოდენობის, რომ რაღაცნაირად განუმარტოთ და მოუყვეთეს ამბავი. წყალი არა, გზა ეხლა ეგ ჩუმლახში პიტანისკენ მიმავალი გზა, მე წავედი ერთხელ და ნამდვილად ცუდად ვიყავი მთელი დღე, ისეთი საშინელი გზა არის. წყლის პრობლემა აქვთ, სესხების პრობლემა აქვთ, შიმშილის, წყურვილის, ყველაფრის პრობლემა, ისი პრობლემა არა აქვთ, აბა მკითხეთ. Არ ვიცი. ესეთი რამ არ არსებობს, რომ აი რაღაცა პრობლემა კონდით მოხსნილი. სოფელში ადამიანებს ესეთი რამ არ არსებობს. Კიდე ახალი ინფორმაცია მინდა მოგაწონოთ, მოგაწოდოთ, ნაციონალურმა მოძრაობამ გადაწყვიტა, რომ პარალელურად გამართოს თავის შეხვედრები. ეთყობა ძალიან არისია მონათ 200-300 კაციანი შეხვედრები ჩემთან მოსახლეობის და ეხლა ქუჩის მეორე მხარეს თვითონ მართავენ. აი ხა მოდიერ სწორედ სოფელ გურჯაანში კონდა ზუსტად ისეთი აქცია და მეუბნება ერთ-ერთი მათი ჩემთვის გაუგებარი ტელევიზია, არ ვიცი მათ რა ქვიათ, რომ ჩვენო ქალბატონო მანდანაო 3 და 4 დღით ადრე ვიცი თქვენს ად დადიხართო. Რა კარგია, რა კარგია თუ მოვლენ, მოგვისმენენ ნაციონალური მოძრაობის წევრებიც, მათი აგენტურაც, ჩვენ ძალიან კმაყოფილები ვიქნებით. Ჩვენ არაფერს ის არ ვაკეთებ და არ ვამბობთ, რომ ვწვენოდეს პირველ რიგში და გვეშინოდეს მეორე რიგში. ამიტომ სულ ყველია მათი მცდელობები, მე მინდა გითხრათ.